გამარჯობათ, დაგიბრუნდებით ისევ და ისევ ახალი სიახლეებით. თქვენს წინაშე არის არსებული შეხედეთ ფინანსების კატა, ეს არის მანეკი ნეკო. ხშირად ხედავთ ხოლმე, რომ ჩემ კონკრეტულ სამუშაო მაგიდაზე ზუსტად ესეთი კატა არის. ეს არის ფინანსების კატა. მანეკი ნეკო, ეს იზიდავს ფინანსურ ენერგიებს. თეთრი ფერი ეს არის ზოგადად ფინანსების მოზიდვის კუთხით, ფინანსების დასტაბილურების კუთხით, ხოლო შავი ფერის, რომელიც არის შავი, კონკრეტულად იცავს ადამიანს ნეგატიური თემებისგან, ანუ ფინანსური კრიზისები თუ აქვს ადამიანს ფინანსური რაღაც გაურკვეველი სახის ცუდი ენერგიები, მოდი ესე ვიტყოდი, ხო, შესაბამისად ამოუარყოფითი ენერგიებისგან იცავს ფინანსური კუთხით. ესეც იზიდავს გარკვეული კუთხით, უბრალოდ ამას აქვს გაორმაგებული ეფექტი იმ თვალსაზრისით, რომ დამცავის კუთხით არის. შესაბამისად, მათ ვისაც შეეძენა გენდომებათ, შეგიძლიათ მომწეროთ პირადში, იმიტომ რომ რასაც ხედავთ, მცირე რაოდენობით არის. ასევე ნალთან დაკავშირებით მე ადრეც მქონდა საუბარი, ნალს კონკრეტულად გააჩნია როგორც დამცავი ფუნქცია, ასევე გააჩნია ფინანსების მოზიდვის მდგომარეობა, ხო? თუ თქვენ არსებულ ნალს დაკიდებთ ესეთ პოზიციაში, იასოს პოზიციაში, ეს კონკრეტულად არის დამცავი სიმბოლო, რომელიც კონკრეტულად ნებისმიერი სახის წამოსულ ენერგიას თქვენ სახლში, რაც იქნება, პირდაპირი მნიშვნელობით დაბლა მიდის, ხო? ანუ დამიწების თემას ახორციელებს და ანეიტრალებს უარყოფით ენერგიას. თუ ესეთი კუთხით იქნება ნალი დაკიდებული სახლში, შემოსასვლელი კარები იქნება თუ ნებისმიერ ადგილას, სადაც გინდათ, კონკრეტულად ეს არის მატების პოზიცია, ანუ როგორც მატება ფინანსური ენერგიისა. შესაბამისად, ესეც მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი ცალი და იჩქარეთ დროულად მათ, ვისაც გინდათ რომ მოაზროთ. შემდეგი, რომელიც მაქვს, ეს კონკრეტულად არის ფინანსების მოსაზიდი სურნელოვანი ჩხირები. აი შეხედეთ როგორი არის, ეს არის ფინანსური ენერგიის გასაძლიერებელი მოსაზიდი. ესეც რაღა თქმა უნდა ჯერჯერობით მარაგში არის, ვისაც გენდომებათ დეტალებზე შეგიძლიათ პირადში მომწეროთ. აი ხედავთ ახლოდანაც გაჩვენებთ. ასევე მე რაც მაქვს, ეს არის პალო სანტო. პალო სანტო სიტყვა-სიტყვით ნიშნავს წმინდა ხეს, რომელსაც აქვს განსაკუთრებული თვისებები იმ თვალსაზრისით, რომ ის გარემო, სადაც თქვენ იმყოფებით, იმ არსებულ გარემოს მისი, ასე ვთქვათ, წვისას გამოყოფილი ვიბრაცია საკმაოდ ძლიერად წმენდავს. იწმინდებით არსებულ სიტუაციაში, როგორც კონკრეტულად თქვენ, თუ კი თქვენს გარშემო იქნება, ასე ვთქვათ, წმენდითი თემა და ამაზე იქნება კონკრეტულად განსაზღვრული, რაღა თქმა უნდა შეძენის შემთხვევაში გეტყვით რა როგორ გააკეთოთ, ასევე ის ტერიტორია, სადაც თქვენ იმყოფებით, მისი ვიბრაცია იძლევა საშუალებას, რომ გაიწმინდოს გარემო. საკმაოდ ისეთი თავისებური სპეციფიური სუნი აქვს, ცუდი არა, კარგი სუნი აქვს და აი ესეთი კონუსის ფორმის არის. ესეც მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი ცალი. ასევე კონკრეტულად მე ისევ მაქვს ვანილის კონუსები. ეს კონკრეტულად ვანილი თქვენ იცით, რომ ეს არის პოზიტიური ენერგიები, ვინც არ იცით, გეტყვით შესაბამისად პოზიტიური ენერგიები, ეს არის გარკვეული კუთხით შეიძლება თქვას ქალური ენერგიები, ქალების შემთხვევაში თუ იქნება გააქტიურებული, ზოგადად მოზიდვა ცხოვრებაში დადებითი ენერგიებისა და ყველაფერი რაც ასოცირდება ბედნიერებასთან, ყველაფერი რაც ასოცირდება წარმატებასთან გარკვეული კუთხით შეიძლება ითქვას, ხო? ესეც მაქვს მხოლოდ და მხოლოდ ორი ცალი. ასევე მე მაქვს შავი მარილი, რომელიც კონკრეტულად წელიწადში მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ მზადდება დიდ ხუთშაბათს, აღდგომამდე ბოლო კვირაში, ხუთშაბათი დღე, როდესაც არის მაშინ. მას გააჩნია საკმაოდ ძლიერი დამცავი ფუნქცია ნეგატივისგან, უარყოფითი ენერგიებისგან, ზოგადად თვალისგან. შესაბამისად, ის ადამიანი, რომელიც ატარებს არსებულ, ასე ვთქვათ, კოლბას, შავ მარილს, დალუქულ პოზიციაში ესე ინახება ერთი წელი, იქნება ამ უარყოფითი სიტუაციებისგან დამცავი. ის შეგიძლიათ როგორც ატაროთ ჩანთით, შეგიძლიათ სახლში კონკრეტულ ადგილას დადოთ სურვილისამებრ. ესეც არის მცირე რაოდენობით. შეგახსენებთ, რომ წელიწადში მხოლოდ და მხოლოდ ერთხელ მზადდება. შესაბამისად, მომავალი წლის აღდგომამდე ფიზიკურად არ იქნება, როგორც კი მარაგი ამოიწურება. ამასთან დაკავშირებითაც შეგიძლიათ პირადში მომწეროთ. და ასევე მაქვს სიზმრების მჭერი, ერთ ფერში მაქვს ზუსტად დარჩენილი და ამასაც გაჩვენებთ, რომელ ფერში მაქვს. ვინც არ იცით, კონკრეტულად სიზმრების მჭერი, ეს არის კონკრეტულად სპეციალური, ასე ვთქვათ, ნივთი, რომელიც ცუდი სიზმრებისგან იცავს და უარყოფით კოშმარულ სიზმრებს არ იდებს ადამიანს. ეს არის სტაფილოს ფერი. მოწითალოში გარდამავალი ფერის სიზმრების მჭერი. ესეც არის თითო სახეობის, შესაბამისად იჩქარეთ, რომ დროულად შეძლოთ შეძენა მათ, ვისაც გენდომებათ.